ამხილებელთა დაცვა. ინფორმირება დანაშაულის შესახებ. Საჯარო მოსამსახურე ვალდებულია სხვა საჯარო მოსამსახურის მიერ ნებისმიერი დანაშაულებრივი ან სხვა უკანონო ქმედების ჩადენის შესახებ მტკიცებულების ან საფუძვლიანი ეჭვის არსებობის შემთხვევაში შეტყობინებით ამხილოს იგი კანონით დადგენილი წესით. ხილება საჯარო ან კერძო სექტორში მომხდარი კორუფციული, უკანონო, თაღლითური ან სახიფათო ქმედების შესახებ ინფორმაციის მიწოდება იმ პირების ან ორგანოებისთვის, რომლებსაც ასეთ ქმედებაზე ეფექტურად რეაგირება შეუძლიათ. რატომ ვიცავთ მამხილებლებს? ამხილებლების გარეშე კორუფციის აღმოჩენა რთული ან სულაც შეუძლებელია. ადამიანები არისაუბრებენ კორუფციის შესახებ, თუ დაცვის იმედი არ ექნებათ. ამხილებელთა დაცვის სისტემის ელემენტები. ინფორმაციის მიწოდების სანდო არხების არსებობა. ქმედითი დაცვა ნებისმიერი სახის შურისძიებისგან. მექანიზმების არსებობა კანონმდებლობასა ან პრაქტიკაში არსებული ხარვეზების გამოსასწორებლად. ქართული კანონმდებლობა. ხილება. პირის, მამხილებლის მიერ განცხადების განხილველი ორგანოს, გამომძიებლის, პროკურორის ან და საქართველოს სახალხო დამცველის ინფორმირება საჯარო მოსამსახურის ხილებულის მიერ საქართველოს კანონმდებლობის ან ეთიკისა და ქცევის ზოგადი წესების შემცველი ნორმების დარღვევის შესახებ. ასეთის არსებობის შემთხვევაში, რომელმაც ზიანი მიაყენა ან შეუძლია მიაყენოს საჯარო ინტერესს ან შესაბამისი საჯარო დაწესებულების რეპუტაციას. ხილებად ჩაითვლება აგრეთვე მამხილებლის მიერ ზემოაღნიშნული დარღვევის შესახებ სამოქალაქო საზოგადოების ან მასობრივი ინფორმაციის საშუალებების ინფორმირება განცხადების განხილველი ორგანოს, გამომძიებლის, პროკურორის ან საქართველოს სახალხო დამცველის მიერ გადაწყვეტილების მიღების შემდეგ. ხილება კეთილსინდისიერი უნდა იყოს და უნდა ემსახურებოდეს საქართველოს კანონმდებლობის ან ეთიკისა და ქცევის ზოგადი წესების შემცველი ნორმების დარღვევის თავიდან აცილებას, გამოვლენას ან აღკვეთას ან და საჯარო ინტერესის დაცვას. ხილება კეთილსინდისიერად ითვლება, ვიდრე საწინააღმდეგო არ დამტკიცდება. ქართული კანონმდებლობა, ხილების ფორმები. ხილება შეიძლება განხორციელდეს წერილობით, ზეპირად, ელექტრონულად, ტელეფონით, ფაქსით, ბიუროს მიერ ადმინისტრირებული ვებგვერდის მეშვეობით ან სხვა საშუალებით. ხილება შეიძლება ანონიმური იყოს. თუ არ არსებობს მამხილებლის მიერ მისი ვინაობის გამჟღავნების წერილობით გამოხატული ნება, განცხადების განხილველი ორგანო ვალდებულია არ გაამჟღავნოს მამხილებლის ვინაობა. ქართული კანონმდებლობა, მამხილებლის დაცვა. დაუშვებელია მამხილებლის ან მისი ახლონათესავის დაშინება, შევიწროება, იძულება, დამცირება, დევნა, მასზე ზეწოლა, მისთვის მორალური ან მატერიალური ზიანის მიყენება, მის მიმართ ძალადობის ან ძალადობის მუქარის გამოყენება, დისკრიმინაციული მოპყრობა ან სხვა უკანონო ქმედების განხორციელება ხილების ფაქტთან დაკავშირებით. დაუშვებელია მამხილებლის მიმართ ადმინისტრაციული ან სამოქალაქო სამართალწარმოების ან სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყება და მისთვის შესაბამისი პასუხისგებლობის დაკისრება, აგრეთვე მის მიმართ იძულებითი ზომების გამოყენება ხილების ფაქტთან დაკავშირებული გარემოებების გამო. მამხილებლის მიმართ იძულებითი ზომების გამოყენებისას, ადმინისტრაციული, სამოქალაქო ან სისხლის სამართლის პროცესის წარმოებისას შესაბამისი საჯარო დაწესებულება ვალდებულია დაასაბუთოს, რომ ეს დაკავშირებული არ არის მხილების ფაქტთან და ამისათვის არსებობს საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებული საფუძველი. სისხლის სამართლის პროცესის მიმდინარეობისას ხილებასთან დაკავშირებული საქმის წარმოების ნებისმიერ სტადიაზე, თუ ამ საქმეში მონაწილეობის გამო მამხილებლის, მისი ახლონათესავის ან ხილების მოწმის სიცოცხლეს, ჯანმრთელობას ან ქონებას საფრთხე ემუქრება, მამხილებელი, მისი ახლონათესავი, ხილების მოწმე ან განცხადების განხილველი ორგანო უფლებამოსილია მიმართოს საქართველოს პროკურატურას საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსით გათვალისწინებული დაცვის სპეციალური ღონისძიების გამოყენების შესახებ. მამხილებელი დაცვის გარანტიებით სარგებლობს. განურჩევლად იმისა, მამხილების შედეგად გამჟღავნებული ინფორმაცია სწორია თუ მცდარი, გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც მამხილების შედეგად გამჟღავნებული ინფორმაცია მცდარია, რაც მამხილებისთვის წინასწარ იყო ცნობილი ან ცნობილი უნდა ყოფილიყო, ვინაიდან მას შეეძლო გადაემოწმებინა მამხილებისთვის საჭირო ინფორმაციის სისწორე, გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც მან ამ ინფორმაციის გადამოწმებისთვის აუცილებელი ყველა შესაძლო ზომა მიიღო და მისი მცდარობა მაინც ვერ დაადგინა. მამხილებელი მოქმედებს თავისთვის ან სხვისთვის გამორჩენის მისაღებად, გარდა საქართველოს კანონმდებლობით დაწესებული სპეციალური ჯილდოს მიღების შემთხვევისა. მამხილებელი ინფორმირებულია იმის შესახებ, რომ ხილების ფაქტობრივი გარემოებები საჯაროდ ცნობილია ან ცნობილია განცხადების განხილველი ორგანოსთვის. ხილების განცხადების განხილვა.
თუ მხილების განცხადება მიმართულია საჯარო დაწესებულების შიდა კონტროლის ან და სამსახურებრივი ინსპექტირების განმახორციელებელი სტრუქტურული ქვედანაყოფის თანამშრომლის წინააღმდეგ, ამ მხილებს უფლება აქვს მხილების განცხადებით მიმართოს ამ სტრუქტურული ქვედანაყოფის ხელმძღვანელს. Tum khilebis ganxadeba mimartulia sajaro datsesebulebis shida kontrolis an da samsakhurebirvi inspektirebis ganmakhortsielebeli strukturuli kvedanaqopis khelmzvanelis tsinaandek am khilebos upleba aqs khilebis ganxadebit mimartos am sajaro datsesebulebis khelmzvanels tum khilebis ganxadeba mimartulia sajaro datsesebulebis khelmzvanelis tsinaandek am khilebos upleba aqs khilebis ganxadebit mimartos am sajaro datsesebulebis khelmzvanelis zemdgom tanandebobis pirs დაუშვებელია პირმა განიხილოს მხილების განცხადება, თუ ეს განცხადება მიმართულია მის წინააღმდეგ. ანის პირადად პირდაპირ ან არაპირდაპირ დაინტერესებულია გადაწყვეტილების შედეგით, ან არსებობს სხვა გარემოება, რომელიც საეჭვოს ხდის მის მიუკერძოებლობას. მხილებულს უნდა ეცნობოს მის წინააღმდეგ მიმართული მხილების განცხადების და არსებული მტკიცებულებების შესახებ. მას უნდა მიეცეს შესაძლებლობა პასუხი გასცეს მხილებას მხილების განცხადებაზე საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე არაუგვიანეს 5 სამუშაო დღისა. მხილებულის პოზიცია უნდა აისახოს განცხადების განხილველი ორგანოს გადაწყვეტილებაში. განცხადების განხილველი ორგანო მხილების განცხადებას განიხილავს მისი წარდგენიდან ერთი თვის ვადაში, საქართველოს კანონმდებლობითა და საკუთარი დებულებით დადგენილი წესით. ხოლო შესაბამისი წესების არარსებობის შემთხვევაში საქართველოს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსით დადგენილი ფორმალური ადმინისტრაციული წარმოების წესით. თუ მხილების განცხადების განხილვის დასრულების შემდეგ გაირკვა, რომ ჩადენილი დარღვევა შესაძლებელია გახდეს მხილებულისთვის ადმინისტრაციული, სამოქალაქო ან სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის დაკისრების საფუძველი, განცხადების განხილველი ორგანო ვალდებულია მიმართოს შესაბამის უფლებამოსილ ორგანოებს.